გამარჯობა, მე ლუკა ვარ F1-დან და დღეს მინდა ჩვენი დისტანციური IoT მხარდაჭერის შესახებ მოგიყვეთ. დამეთანხმებით, რომ ბიზნესისთვის დრო ფასდაულებელია. ყოველი წუთი, როცა თქვენი სისტემა და კომპიუტერები შეფერხებით მუშაობს, ფინანსური ზარალია. გადატვირთული ქალაქის პირობებში კი თქვენს IT სპეციალისტს მოსასვლელად შესაძლოა დიდი დრო დასჭირდეს. სწორედ ამიტომ ჩვენ გთავაზობთ დისტანციურ IT მხარდაჭერას. პროცესი ძალიან მარტივია. გვიკავშირდებით ტელეფონის, ჩვენს ვებგვერდზე განთავსებული ჩათის ან სოციალური ქსელების დახმარებით და გვიყვებით პრობლემის შესახებ. წინასწარ გითანხმებთ სერვისის ფასს, რომელიც ჩვენი სტატისტიკის მიხედვით დაახლოებით 20-დან 40 ლარამდე მერყეობს. ვუკავშირდებით თქვენს კომპიუტერს ერთჯერადი დისტანციურ წვდომით, რომელიც სრულიად უსაფრთხოა და მხოლოდ თქვენი დასტურით არის შესაძლებელი. სწრაფად ვაგვარებთ პრობლემებს, რომელთა 90%-ს მხოლოდ და მხოლოდ 15 წუთი სჭირდება. ამ პროცესში კი თქვენი ჩართულობა მინიმალურია. სამუშაოს დასრულების შემდგომ გიგზავნით ინვოისს, რომლის გადახდა ჩვენი ვებგვერდიდანაც შეგიძლიათ. სულ ესაა. დისტანციურად შეგვიძლია პრინტერების დაკავშირება, პროგრამების ინსტალაცია, ელ-ფოსტასთან დაკავშირებული საკითხების მოგვარება, ქსელური პრობლემების გადაჭრა და სხვა პროგრამული ხარვეზების აღმომხვრა. ჩვენი დისტანციური IT მხარდაჭერით თქვენ ზოგავთ დროსა და ფინანსებს. F1 კომპიუტერული სერვისი.